მოგესალმებით, პარლამენტის კოლეგებო. Ვიწყებთ პარლამენტის ბიუროს მუშაობას. Მაგრამ სანამ რაიმე სპონსორკით შევეხებოდეთ, მინდა თქვენთან ერთად და თქვენი სახელით კიდევ ერთხელ ღრმა მწუხარება გამოთქვა ბატონი იური ბაზაგაშვილის გარდაცვალების გამო. დამეთანხმებით, რომ ქალბატონი ირინა ენუქიძის გარდაცვალებით ჩვენ დავკარგეთ ქართველი დედის სიმბოლო და ეტალონი. ბატონი იურის გარდაცვალებით ჩვენ ქართველი მამის სიმბოლო და ეტალონი გამოგვეცალა. მინდა თქვენთან ერთად ვისურვო და ვიცეთ პირობა ყველას, რომ ქართველი დედები და მამები აღარ შეეწირებიან თავიანთი მოკლული შვილებისთვის ბრძოლას და მათი დამნაშავეების დასჯისთვის ბრძოლას. და ამას გააკეთებს ქართული სახელმწიფო. ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ეს არის ჩვენი ვალი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეც იქნება. ისიც ფაქტია, რომ ამ საზარელი კვლელობით ამ კვლელების სამიზნე არ იყო მხოლოდ ბატონი იური. ბატონმა იურიმ უკვე გააკეთა და მოასრო ყველაფრის თქმარი სითხმაც იყო მისგან საჭირო. როგორც ჩანს, აქ სხვა მიზნებია, ამიტომ მინდა ყველას მიუმართო, რომ ჩვენი სწორი რეაქცია ამ საშინელებაზე იქნება ის, რომ თუ ვინმეს გონია, რომ ამის გამო ვინმე გაჩუმდება, არ უნდა გაჩუმდეს და თუ სათქმელია, უნდა ითქვას ყველაფერი. და მეორე, თუ ამის მიზანია ქართული სახელმწიფოს გამოცდა, ხელისუფლების გამოცდა, ვარ თუ არა შემძლე იმისა, რომ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები, გამოვიძიოთ დანაშაული, თუ რამე შეცდომა იყო დაშვებული, ამ შეცდომას გაუმკლავდეთ, შევხედოთ რეალობას თვალებში და სწორი ნაბიჯები გადავდგათ, ზუსტად ეს უნდა გავაკეთოთ და ეს იქნება ჩვენი სწორი რეაქცია ამ ყველაფერზე, გარდა იმ საერთო მწუხარებისა, რასაც ყველა უერთდებით.